Სიღნაღის ბიბლიოთეკა უკვე 5 წელია ადგილობრივი საჯარო სკოლის ერთ ოთახშია განთავსებული. 45000-მდე უნიკალური წიგნი კი სკოლის სარდაფში იატაკზე ტომრებით ხრია. ბიბლიოთეკა შენობის გარეშე მას შემდეგ დარჩა, რაც სიღნაღის რეაბილიტაციის პროგრამა დაიწყო. 2007 წელს ეკონომიკის სამინისტროს გადაწყვეტილებით შენობა გაიყიდა და წიგნებმა თაროდან ტომრებში გადაინაცვლეს. მრავალი დაპირების მიუხედავად სიღნაღში ბიბლიოთეკისთვის ამ დრომდე შენობა ვერ მოიძებნა. სიღნაღის ბიბლიოთეკის კუთვნილი 45000 უნიკალური წიგნი უკვე მეხუთე წელია სიღნაღის საჯარო სკოლის ნესტიან სარდაფში იატაკზე ყრია. 2007 წელს სიღნაღის რეაბილიტაციის დროს ბიბლიოთეკის შენობა ეკონომიკის სამინისტრომ კომპანია კოკაკოლას მიყიდა. მას შემდეგ ბიბლიოთეკის ადგილზე სასტუმრო და რესტორანი ფუნქციონირებს. 60000-მდე უნიკალური წიგნი ტომრებში მოათავსეს და სარდაფებში ჩაიტანეს. 2009 წელს ბიბლიოთეკის ყოფილი მენეჯერის ინიციატივით 15000 წიგნი სარდაფიდან სკოლის ერთ-ერთ ოთახში გადაიტანეს. 1200 ტომარაში ჩავაწყეთ 60000 ეგზემპლიარი წიგნი. აქ იყო ორი ბიბლიოთეკა, ქალაქ სიღნაღის საბავშვო ბიბლიოთეკა, რაიონული ბიბლიოთეკა ეწოდებოდა მას და ცენტრალური ბიბლიოთეკა. სიღნაღელების საკითხი დაინტერესებას ხელისუფლების განითხოვენ. მათი თქმით, ქალაქში, სადაც ამდენი სასტუმრო და რესტორანია, ბიბლიოთეკის ადგილიც უნდა გამოინახოს. საერთოდ ბიბლიოთეკა აღარ არსებობს. კარგა ხანია, ხანსად იყვნენ, ხანსად თანამშრომლები აღარ ახტავ, რა თუნდაც ეს წიგნები, ეს ყველაფერი სკოლის სარდაფში ჩაყარეს. უპატრონოდ იქაყრია და როდემდე იცოცხლებს ეს წიგნები და თუ ივარგებს ხა ეგაც საკითხავ. ძველი ბიბლიოთეკა ტრადიციული, ასე ვთქვა, დაუნგრიეს და დღეს გადაქცეული არის საწყობად. სიღნაღის გამგეობაში კომენტარს არ აკეთებენ. ბიბლიოთეკის მენეჯერი კი ირწმუნება, რომ შენობის პრობლემა მალე მოგვარდება და წიგნები სათანადო პირობებში განთავსდება. როგორც ვიცით, რაიონის ბალანსზე დაჭდა რაიკავშირის შენობა და უახლოეს მომავალში გეგმება ბიბლიოთეკის იქ განთავსება. სიღნაღში ბიბლიოთეკა 1905 წლიდან ფუნქციონირებდა და იქ უნიკალური წიგნების ფონდი იყო განთავსებული.